სტრიტრის აიდან გაიგე საერთოდ მე არ ვიცი, იმიტომ რომ იქ 2011 წლებში მე და ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი ხშირად დავდიოდით საფრანგეთში ჩემს მუსიკალურ საკითხებთან დაკავშირებით და ირაკლიმაც არ ვიცი თუ იცოდეთ ფრანგული ძალიან კარგად იცის და ჩვენ ასე ხუმრობით ერთმანეთს რაღაც ფრანგულ სახელებს ვეძახით და იქ სტრიტრის არ ვიძახი, იქ ვიძახი ანტონი და ესე ვეძახით ერთმანეთს რაღაც ფრანგულ სახელებს ესე ვეძახით მაშინ და ტრიტრი საიდან გაიგეს მართლა არ ვიცი. რატომ გაჩნდა ეს ვერსია, რომ ეს რაღაცნაირად უკავშირდება თქვენს სიმღერას, რომ ეს შეიძლება იყოს 2017 წლის ჩანაწერი და სხვათა შორის ეს თოლის ხმასაც ეძებდნენ ამ ჩანაწერში. მე როგორც მივხვდი, ეგონათ რომ ეს იყო გამოყენებული თქვენ სიმღერაში. დიახ, მე როგორც ვიცი, ისინი ჩემს სიმღერაში ქათმების ხმას ეძებდნენ. მაგრამ როდესაც ვერ იპოვეს ქათმების ხმა, შემდეგ თოლების ხმებსაც დაჯერდნენ.